უპირატესობა არის ოცნება. გაფრთხილებულია ეშინიან ვერ გამოდის. ვინ აფრთხილებს? სიპიტო? მე თვითონ ვიყავი ზედა კუთხეში და ვიცი რომ ბევრი არის ოცნება და ვერ გამოდის. ვინ აფრთხილებს? ვინ აშინებს? ეშინია. ვინ აშინებს? ფაშისტები. გამოვიდეს სხვის მისემაც რა არის. ადგილობრივი უნდა რომ. ფაშისტები. დეპუტატი ცხოვრობს კიდევ იქ. აა ისა, ხუჭუა. ხუჭუ არა, სულ ახეთ, მაგრამ მისი ხალხი. რა მნიშვნელობა აქვს? გაშინება, დავწვავ, მოვწვავ, აი სიტყვები არა. იცოდეთ რომ არის ოცნება. ოჯახები ან არ. ერთი ღამე უნდა გაუთიოთ საქართველოს. როგორც ახალ წელს ვათევთ 31 დეკემბერს, იმიტომ რომ ეს არის გაცილებით უფრო სერიოზული დღე, ვიდრე ოდესმე გვქონია ჩვენს ცხოვრებაში დამიჯერე. მე არ ვგულისხმობ შვილის დაბადებას, შვილიშვილის დაბადებას დაუბედნიერეს დღეებს, მაგრამ გარწმუნებთ, რომ 1 ოქტომბერი გადაფარავს ყველა დიდ სიხარულს, რომელიც ჩვენს ცხოვრებაში ჩვენ გვქონია. მაგრამ ამისთვის აუცილებლად მაქსიმალურად ყველა უნდა მოვიდეთ არჩევნებზე. ხალხი მეტი იქნებოდა, რომ ცარა მთავრობის დაშინება. და ალბათ არჩევნებზე უკვე გამოჩნდება, ვინ ვის მისცემს მას. წინა სექტემბერში და ყოფილიყო 100 დოლარი. დღესაც ნუმატეს ვიტამ 40 ლარი და 15 წელი წეიღეს სულ. ველოდებით გამარჯვებას. გამარჯვებას, მაგრამ გამარჯვებას მე მოვგდები მგონია. ვაკეთებთ სოფლებში აგიტაციას ვატარებთ იმამშობით და ვიმარჯვოთ უნდა. შედეგი ეს როგორც გამო შედეგი კაი შედეგი იყო. 80%-მა უნდა გევიმარჯვოთ. სამართლიანად ჩატარდება არჩევნები. 90% გვაქვს იმედი.